ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი. გამარჯობა. დილა მშვიდობისა, საღამო მშვიდობისა, ღამე მშვიდობისა. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ. როგორი მომავალი გველის. ცხოვრება არ შეიცვლება, გაუარესდება, გაუმჯობესდება. ბიბლიაში წერია, ღმერთი მოსწმენს მათ ყოველ ცრემლს თვალებიდან და აღარ იქნება სიკვდილი, აღარც გლოვა, გოდება და ტკივილი, რადგან წინანდელი ყველაფერი მოისპო. გამოცხადების 21 თავის მესამე და მეოთხე მუხლები. ახალი ქვეყნიერების თარგმანი. ბიბლია გვპირდება, აზრით აღსავსე და სასიამოვნო სამუშაოს. ესაიას 65 თავის 21 მუხლიდან 23 მუხლის ჩათვლით. სიცოცხლეს ავადმყოფობისა და ტანჯვის გარეშე. ესაიას 25 თავის 2 მუხლი და 33 თავის 24 მუხლი. ბედნიერ, მარადიულ ცხოვრებას ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. 37 ფსალმუნის, 11 და 29 მუხლები. შეგვიძლია გუჯეროდეს ბიბლიის. დიახ, რადგან ამის სულ მცირე ორი მიზეზი არსებობს. ღმერთს შეუძლია თავისი დანაპირების შესრულება. ბიბლიაში მხოლოდ იეჰოვა ღმერთს ეწოდება ყოვლის შემძლე, რადგან მას უსაზღვრო ძალა აქვს. აქედან გამომდინარე მას შეუძლია შეასრულოს თავისი დანაპირები და მსოფლიო უკეთესობისკენ შეცვალოს. ბიბლიაში ნათქვამია, რომ ღვთისთვის ყველაფერი შესაძლებელია. მათეს 19 თავის 26 მუხლი. ღმერთს სურს შეასრულოს თავისი დანაპირები. მაგალითად, ღმერთს ძალიან უნდა სიცოცხლე დაუბრუნოს გარდაცვლილ ადამიანებს, რადგან ენატრება ისინი. ბიბლიაში ასევე მოთხრობილია, რომ ღვთისძე იესო კურნავდა ავადმყოფებს, რადგან მას მთელი გულით უნდოდა მათი მდგომარეობის შემსუბუქება. იესო სრულყოფილად ირეკლავდა მამის თვისებებს და მასაც სურდა, დახმარებოდა გასაჭირში მყოფთ. შეგვიძლია დარწმუნებულები ვიყოთ, რომ ღმერთსა და იესოს სურთ დაგვეხმარონ გვქონდეს ბედნიერი მომავალი. დაფიქრდით, როგორ შეცვლის ღმერთი მსოფლიოს უკეთესობისკენ? ამ კითხვას შემდეგი ბიბლიური მუხლები პასუხობს. მათეს 6 თავის 19 და 10 მუხლები და დანიელის 2 თავის 54 მუხლი.